სი გვაქვს მოდელი და როგორ ვიქცოდით თქვა iOS აპლიკაციის შემთხვევაში ამ დროს რაღაც გარკვეული მეთოდები უნდა გადაგვეტვირთ აი იქ სექციების რაოდენობა უნდა მიგვეთითებინა იქ რაღაცები უნდა გვექნა მაგრამ აქ ეგეთ რაღაცები არ ხდება ი გასლებთ მარტივად არის ასე იგი ჩვენ გვინდა ესეთი რამე რომ table row ან table-მა უნდა იყოს რამ ხელა მისი ასკეთ ინფორმაცია, ანუ ეს მოდელი რა ზომისა. პირველი უნდა გავაგებინოთ set number of rows at ეს მეთოდი, სადაც პირველი პარამეტრი იქნება model წერტილი count-ი და მეორე არის with row type. ანუ რა ტიპის row არის, ანუ გახსოვთ ალბათ რომ rows identifiers ვაძლევდით ხოლმე iOS-ის შემთხვევაში, რომ ცოდნოდა რა ერქვა I'm rows table view cell კი არ გვინდა რომ იყოს. არამედ გვინდა იყოს მაგალითად class რაღაც, მაგალითად უბრალოდ row. არა, მარტივად პატარა სახელი row და ახაც გადაეწერა ეგრე ჩვენობა იქაც. და დაუბრუნდეთ ახლა ისევ აქ და უთხრათ რომ არის row. ანუ რამხელა და რა ქვია იმ row-ს, რომელიც უნდა ბევრჯერ გამოიყენოს დახატვის დროს. მე გავუშვათ ძალიან მარტივი ციკლი. ვთქვათ var i udris nulls. I ვთქვათ ნაკლებია model count-ზე i++. და ასევე ეხლა ესეთი რამე ვქნათ, რომ იყოს let row. იმენ let row იყოს var row, რომელიც არის k table row controller at index-ი და გადავაწოდოთ იქ. ესე. და მე row-ს შეუძლია მიწვდეს name label-ზე, ოღონდ რატო ვერ ხედავს? ეს არის ასე ვთქვათ განზოგადებული ტიპი. ანუ ეს არის any object, არაფერი არ არის. ანუ თითოეული row-ს ჩვენ რა კლასი დაუწერეთ, წეღარო შევქმნით ის კლასი. აი ეს table view cell. ანუ რაზეც არის გადაგმული ეს თითოეული ეს cell. ანუ თითოეულ cell-ს აქვს სახელი და უნდა გამოწავს. ხო, let-ი შეცვალოთ და კი ბატონო შეცვალოთ. და ანუ თითოეულ row-ს ვარქმევთ ასევე სახელს, უბრალოდ string-ს, ასე მისი identifier-ი არის უნიკალური სახელი და ასევე თითოეულ row-ს აქ კლასი. და ეს კლასი არის ის კლასი, რომელზეც გვაქვს მიბმული ის ობიექტები, რაც გვიყრი ამ row-ს. და როგორც iOS-დანც так name label უკვე კი დაინახა რა არის, მაგრამ ამას არ აქვს ესეთი რაღაცა რა, რომ დაუშვათ დავწეროთ ეს არის model წერტილი რა დავარქვით აქ model yuri წერტილი name. ეს ტრანსფერება არ გვაქვს. ამის ნაცვლად გვაქვს ესეთი მეთოდი set text-ი, რომელსაც უნდა გადავცეთ ეს. ეს ხო ვიცით რომ არის label-ი თვითონ აი ეს. აი ეს ვარ ბატონი. ამაზე რომ გადავიდეთ, აღარ ისე არ გვინდა. ეგ რატო არ უშვებს სადაც უსა? ხარჩენა რეალიჩმეოს სამჯო. არა, უფრო კარგად შეიძლება აი აქედან დავხედოთ კონტროლით რომ გადავიდეთ თვითონ x კოდში გაგვხსნის ამ კლასს და ამ კლასს აქვს ესეთი მეთოდები, ერთ არის set text-ი, set text color-ი და set attribute text-ი და ასე შემდეგ. ანუ ბევრი properties რეალურად არ აქვს და ეს არ არის label-ი, ანუ label-ით იქცევა და იძახებს ისეთ ფუნქციებს, რომელიც მე ვიღაცა ეხმარება, სადღაც უკან ვიღაცა ეხმარება. რო ტექსტ მიენჭოს რეალურად რაღაცა, იმიტომ რომ Apple Watch ხო ისე იყო გაკეთებული, ისე იყო დასაწყისში გაკეთებული, რომ კოდი ეშვებოდა რეალურად iPhone-ზე და iPhone-მა იცოდა, რომ აი set text-ის დროს iPhone-მა იცოდა რა უნდა გაიკეთებინა, როგორ უნდა ჩაეწერა ტექსტი მასში. ეს ესე რომ წარმოგვიდგა და ეხლა მაგალითად ეს მივანიჭეთ და კიდე დაგვჭა row smiley-ის set text-ი არის model yuri წერტილი smile. აი ეს ასაგებია. და ახლა მოდი ნახოთ ეს რა სიზამს. თუ იზამს რამეს.
ვიღებ და ის გადმოვიტანოთ აქ. თუ ყველაფერი რიგზეა, ასე კი სამი ჩანაწერი უნდა დაგვიბეჭდოს. აი ეს სამი ჩანაწერი გამოჩნდა ჩვენს ეკრანზე. Да, имиствус, რო ნახოთ, რო დავუშვათ უპრობლემოდ ემატება სკროლერი, ასე თქვა, და მაგის პრობლემა არ არის, მუდი კიდე ისე გამიშენდენ და ამოდი რო ბოლოს ჩამოსასწრებს ფოკუსდეს. Вот იყოს 4 5 იყოს შემდეგ ამოცანა რაც არის ჩვენ რო გადავჭრათ ეს არის გადავიდეთ მოდი შემდეგ გვერდზე და ხო რო დავაჭრეთ გადავიდეთ შემდეგ გვერდზე და ნახოთ შეგვიძლია თუ ეს ინფორმაცია გამოვაჩინოთ დავუშვათ შემდეგ გვერდზე რომელიც იდეაში საკმაოდ მარტივად ხდება მაგრამ მოდი მოვმართოთ ეს გვერდი ეგზოტიკისთვის დავუშვათ შეგვიძლია რაღაცა ფერი ავიღოთ ლეიბლი და ეს ლეიბლი დავაგდოთ ესე რომ უცნაურად დავარდა. შეგვიძლია მივწეთ ვიცი არის relative to container-ი, ანუ გაჭიმოთ თელ კონტეინერზე, დაინახავთ უცებ გაჭიმა, მივწეთ ცენტრი და დავუშვათ ასევე შეგვიძლია რომ აი ფონტი მივწეთ თქვა სისტემი, ახლა იტალიკი რაღაც ჰედლაინი და ასე შემდეგ, უკეთ აქ ამის გადამწყვეტი მნიშვნელობა და და კიდე რა შეგვიძლია შეგვიძლია ტექსტის ფერი დავუშვათ იყოს შავი. და აქ დავუშვათ მინდა რომ გამოსდეს ნეიმი და დავუშვათ კიდე ერთი ლეიბლი, რომელსაც უთხოთ ესეთი რამე, რომ შენ იყავი ცენტრში, ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად რა კონტეინერში ძიხარ და შენ იმის გამო რა კონკრეტულად უნდა გამოსდეს ცარიელი სმაილი, იყოს თქვა სმაილი. ვიც თუ ამაზე დიდი დავუშვათ არ იქნება ტექსტი და ამ სმაილს უთხრათ აუთხრათ რაღაც ვიდეოში ამ სმაილს არაფერი არ უნდა უთხრათ, იმიტომ რომ სმაილია და დიდი არაფერი არ უნდა ქნას ამ სმაილს. მოკლედ ამათ აქვთ არა აქვთ აქ სამწუხაროდ ეგრევე რითი შეიძლება გაზარდო ამის ფონტი, მაგრამ ფონტის გაზრდა სხვაგვარად შეიძლება კოდით და ნაკლესაკვაც მარტივად. მე რომ ნახოთ ეგ არის ხო მნიშვნელოვანი, მაგრამ რეალურად შესაძლებელია ძალიან მარტივად. და ესე იგი ეს ხა აუდგეთ და ამისთვის, აი სპეციალურად ამისთვის, როგორც ვიცით, თითოეული სცენა არის აი ამ ტიპის, სად არის WatchKit interface controller-ი და მოდი დავამატოთ WatchKit interface controller-ი, რომელიც გააკონტროლებს დაუშვათ აი ამ details. აი ეგ შეუცვალოთ ეს და დავარქვათ details რაც აი მე და აი ეს წავშალოთ და აი ეს კლასი მიუთითოთ აი ამ სცენას რომ მისი კლასი არის ეს. ამიტომ გადამაზე რო გადავალთ სა პირდაპირ გაგხსნა ეს, იმიტომ რომ ის რა მისი მაკონტროლებელი ეს არის და ამიტომ ას უნდა გადაებას. ნაკლებ შეცდომებს შეგვიძლია აქედან გადავაბოთ. და ეს იყოს დავუშვათ name label-ი და ეს იყოს smiley smiley label-ი. აი sorry. და ახლა ჩვენი სცენიდან, აი აქედან გვინდა რომ დაჭერის დროს მოხდეს გადასვლა, ხო? ანუ ამისთვის როგორც ყოველთვის რა სეგუებს ვაკეთებდით, ვაბაუდით და მე ვიძახებით ამ სეგუებს, როგორი რო უარქნა მიმული და ასე შემდეგ. მაგრამ აქ არის context for segue with identifier-ი, აი ესეთი მეთოდი, რომელიც არის სპეციალურად in table, ანუ table-ისთვის, რომელსაც შეგვიძლია ესე დავაჭიროთ და return-ში მივცეთ მოდელი, გარჯო, row index. ეხლა ეს რა ხდება? რა არის? იმის ფიცება უნდა identifier-ის. არა, არა.
არ უნდა მიჩითება identifier-ის, მაგრამ ახლა განახებთ რეალურად რას ვაკეთებთ. აი ეს მეთოდი არის context for segue-ის identifier-ი, რომელსაც გადაცემა segue identifier-ი როგორც string-ი, intable-ი და აი ეს კიდე რაღაც თქვენ tables-ის და row index-ი და ამას ვაკეთებთ model row index. ეს აბრუნებს model row index. ეს ობიექტს, რომელიც ანუ დაახლოებით აქაც უბრალოდ იგივე რაღაცა მოგაკეთებული. აი აქ ერთ-ერთ რაღაცას დაჭერით, გადადიოდა აი აქეთ. და აი ამათ შორის რომ მოვახდინოთ დაკავშირება, როგორც მაგალითად iOS-ის შემთხვევაში მოიქცეოდით, რა შეიძლება ყოფილიყო, რომ ხო მოკლედ ამაზე არაფერს არ შევა, მაგრამ აი აქედან, აი ამ თვითონ აი row, აი ამაზე ხო rows იმაშვება. ანუ იმას უკეთებს ჩარჩოს. ეს გულისხმობს იმას, რომ row არის ანუ გადმოგდებული პირდაპირ აი ამ სცენაზე, რითიც მათ შორის შედგა push segue კავშირი, როგორც აი მაგათ აქედან რო გადაგვება, როგორც გავაკეთეთ ჩვენ შემთხვევაში სად არის. აი ამ შემთხვევაში რო გადავაბით, აი ამას და ამას შორის რო გადავაბით, ხო, გადავაბით push-ით. ამას რო ვაჭერ ხო იმას იმაშობა highlight-ს ხომ იკეთებს. დაახლოებით იგივე რაღაც უნდა გავაკეთებინა აქ. გავაკეთებთ უბრალოდ იგივე რამეს. დავაჭერეთ ხელი. აი ესე გვინდა რომ გადავიდეს push-ით. ამან უკვე იცის რომ აქედან უნდა გადავიდეს ის push-ით, პრობლემა არ ექნება. და ეხა ზუსტად აი აქ მინდოდა რომ მოსულიყავით რომ გვეთქვა ანუ კიდე ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება არა, პრობლემა რა შეგო წარმოშობ აი იმ კითხე. ეს ანუ ყოველს ნეიმერი ანუ ნებისმიერ დაჭერით იგადაგვას რომ ხოლმე. ანუ ნებისმიერზე დაჭერით, ნებისმიერ row-ზე დაჭერით, გადავა აქ. თუ გინდა ყოველს თავის ხონდეს. აა ყოველს თავისი რა, ანუ ყოველს თავისი ექნება, ანუ ეს შაბლონი, ანუ აქ სცენაზე ხდება ერთ და იგივე ტიპის ინფორმაციის გამოჩენა. როგორც მაგალითად table-ის row, ჩვენ ყველა ცალ-ცალკე ხوار დავწერეთ 5-ი, იყო ერთი შაბლონი, რომელსაც ხატვის დროს იყენებდა, რომ აი ეს არის ჩემ შაბლონი და ამის მიხედვით დავხატო ყველა სხვა. იგივე არის ამ შემთხვევაში თითოული, ანუ წარმოიდგინე, რომ შაბლონი row მიბმული არის შაბლონ სცენაზე. ხვდი? ანუ ჩვენ თუ ამბობთ მე თქვა სცენაზე უნდა გამომიჩეს ინფორმაცია სახელის smile ესეთი სტრუქტურის, მაშინ შენ აკეთებ ერთსალ row-ს და იქ წერ სახელზე smile-ს და ის მე რა თქვა იმეორებს იმდენჯერ ამ სცენას ეუნები. აკაც იგივეა, თითოეულ row-ზე მიბმული არის ერთი განზოგადებული სცენა, სადაც უნდა გამოჩეს სახელი და smile, ანუ განაკონკრეტოთ პირველი სახელი და smile ნებისმიერის. ეგ არის იდეა. კაი, ეს გადამული გვაქვს, მაგრამ აი ზუსტად აი აქ ვნახავთ განსხვავებას, როცა თქვა დაგებადება და ალბათ ადებს კითხვა, რა განსხვავება რატო სტრუქტურა და რატო კლასი არა და რატო ის და ასე შემდეგ. ეხა ჩვენთან რა პრობლემაც იქნება არის ის, რომ model is not convertible to any object. ანუ ზოგადად ერთი სცენიდან მეორე სცენაზე გადადის ინფორმაციას რო ატან, ის გვეუბნება რომ any object-ი არის აი ამის დასავლებული მნიშვნელობა. Any object-ი ნიშნავს რომ ნებისმიერი კლასის ტიპი შეგვიძლია ჩაწერო, იმიტომ რომ ის არის any object-ის მემკვიდრე. მაგრამ სტრუქტურა არ არის any object-ის მემკვიდრე. აი ეგ შეიძლება გაიჭედო ხოლმე რა. სტრუქტურა მაგალითად რატო მე მაგალითად რატო მომწოს ხოლმე თუ არის ძალიან მარტივი ტიპი სადაც დედათი შიგნით არაფერი აღარ არის ფუნქციები ჩასწერ და უბრალოდ პროპერტისებია ჩამოწერი კლას აღარ წერო კიდე ინიტი არ დაუწერო და ამიტომ სტრუქტურას ვიყენებ რომელსაც დეფოლტ კონსტრუქტორი ხარ მაგრამ აი ამ მომენტში პრობლემები შეიძლება შეგიქმნას რაღაც მომენტში რა ამ მომენტში აუცილებელი კლას უნდა გაკეთო სტრუქტურა ვერ გადავა ენი ობიექტში ანუ ვერ არის რა არ შეიძლება ქასტება ანუ გამოცვლისა რაღაც ახალი ტიპი უნდა გააკეთო რაღაც ამიტომ ის უნდა გადავაკეთო როგორც კლასი აი ამ დროს შეიძლება რომ რეალურად შეიქმნას პრობლემები და კლას ასევე მე მეითხოვება რომ ინიტი გაეკეთოს და არ არის პრობლემა გაუკეთოს. self smiley with smiles. So ის დეფოლტ კონსტრუქტორი რაც ჰქონდა ჩვენს სტრუქტურას ახლა გადავაკეთოთ კლასად და всё, ყველაფერი რიგზე. ეს გასაგებია, ხო? ახლა აქ რაც ჩვენ გავაკეთეთ, არის ინფორმაციაც გვაქვს, როგორ უნდა, ეს არის თვითონ ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს სტატიკური. ეს არის table, რომელიც ეს არის სულ ესე ერთი პატარა ხა, 2-3 ხაზე, რომელიც ახდენს ინფორმაციის დახატვას და არის ერთი ფუნქცია, რომელიც ახდენს
სპეციალურად ოპტიმიზირებულია თქვენთვის ეს ფუნქცია, რომელიც კონტექსტურს ეგუება identify, რომელიც არის in table, რომელიც უფრო table-ა როურო გადავა, შეგვიძლია ის გადმოიცავ და return-ში დააბნემ ეს, მაგრამ ეს სად მიდის, ანუ სად ხვდება, რომ კი იცის, რომ მაგათად ამის დაჭერაზე უნდა გადავიდეს იქ. ეგ იცის. ეხლა ნახოთ, რომ ეგ მართლა იცის. რომ თითოეული როულს დაჭერაზე უნდა ჩატვირთოს შემდეგი გვერდი. მაგრამ აი ეს return თვითონ მოდელი რო ანუ ის როუსის ინფორმაცია, რომელსაც დაეკლიკა. ხო ვიცით იმის ინდექსი, რო ინდექსი, ამ ინფორმაცია ამოიღოთ, მაგრამ ვის მისდის ეგ არ ვიცით. მაგრამ აღარ გავაკეთოთ. აი ამის დაჭერაზე ეს ხო გადადის, არა? ინფორმაცია არის უფრო, იმიტომ რომ ეს სტატიკური კვერდია ჯერჯერობით. მაგრამ გადადის. და ეხლა როგორ უნდა ვქნათ, რომ ეს ინფორმაცია, რომ აი აქეთ გვერდზე რეალურად მიდის, მაგრამ სად მიდის? ეს ინფორმაცია მიდის აი აქ. Away quiz context და context-ი არის any object. აი ამ context-ში მიდის აი სწორედ აი ეს ინფორმაცია, რომელიც ეხან return model index როურო ეწერა. აი აქ მოსდის. ეს ხო არის ის ფუნქცია, სადაც საიდანაც იწყება თქვენი აპლიკაციის მუშაობა რეალურად, სადაც მაგათაც შეიძლება layout-ს რაღაცები შეუცვალოთ, ან ინფორმაცია ჩატვირთოთ, რასაც რეალურად ვაკეთებთ აი აქ. აი აქ. ამის ამას უბრალოდ არავინ არ ყავს გამომძახებელი, საწესი წერტილია, მაგრამ აი აქეთ უკვე რახან აქ გადავდივართ ფურს ეგუეთი, სწორედ აქ მოდის ეს ინფორმაცია. და შეგვიძლია ისეთი რამ ვთქვათ. ვა, let მოდელი ავიღოთ და ეს კონტექსტი დავქასტოთ მოდელში. უბრალოდ აქ მეგონი დაიწყოთ ფაულს. არა, რა გენცვალებით რა არ გინდა. აი ესე. just ხო ეს ახალი ფიჩერია, ვერ შევიჩვიე, რო არიყენებ გისმოს ეგეთ ყვეთელხას, ანუ გაგცვლადი, რომელიც არსად არ არის გამოყენებული ანუ შექმნის გარდა და მოკლედ. ასე რომ ლეთიც არ იქნებოდა პრობლემა. და რას ვაკეთებთ? name labels, რომელიც ამაზე მეგმული, აქ set text-ი, რომელსაც შევნიშნავთ, რომ შენ ხარ model name-ი და smile labels ertel set text-ი, შენ ხარ model smile. ეს ხო გასაგებია. ინფორმაცია უბრალოდ მოდის აქ. ეხლა თუ კიდე აქ რაიმე პრობლემა, ხო. ხო, ანუ კიდე ერთი ფიჩერი დაემატა შვიდს. თუ შენ მაგათად გაგცვლადი, რომელსაც წერა ხო იყო, რომ არსად არ გამოყენებული, ეხლა კი ვიყენით, მაგრამ არსად არ ახდენ ამ ცვლადის მოდიფიკაციასო, ანუ არაფერი არ იცვლება მასშიო. და გთავაზობთ, რომ ლეთი გახადო. ეგეც შეგვიძლია რომ დავეთანხმოთ, რომ კი ბატონო, ახალეთ და ბედნიერია უკვე ყველი მასაც ახალეთ. ხო, ანუ უბრალოდ ახალი ისინი დაემატარა 7.0 არის და iOS 9 და ახალი ფიჩერები. და ეხა ყველაფერი უნდა იყოს რიგზე, ანუ ის გვერდი იტვირთება, მას ინფორმაცია მოსდის და ეს ინფორმაცია გამოდის ლეიბლებზე. ატარი. პანჩა იტვირთა, აი name 1, name 3 და თავის smile, name 5 და თავის smile. ფოგასაგებია მართული, ანუ iOS-თან შედარებით, iPhone-თან შედარებით საკმაოდ ცოტა რაღაცა დაწერა მოგვიწია და პრაქტიკულად იგივეს მივახწეთ, რაც იქ შეიძლება და გაცილებით რომ მეტი ის დაწერა მოგწეოდა რა. ეს არის დაუშვათ როგორ გავაკეთოთ table-ი, როგორ მივაბათ მას გვერდი, როგორ გადავიდეთ და გავატანოთ ერთი გვერდიდან მეორე გვერდს ინფორმაცია. აი ეს არის table. ეხა ეს ვაჩვენეთ. ეს ვაჩვენეთ. ეს და ეხა ორიოდე სიტყვა დავთმოთ. ეს ყველაფერი გასაგებია მარტივად არის მაგასაც. ეს ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე ინფორმაციის გატანება, აი მაგას მაგით გავაკეთოთ. ეხა გადავიდეთ აქ. გადავიდეთ სცენაზე. და ამ სცენაზე მოდი დავამატოთ და დავუმატოთ ამას ეს კლასი ამ კლასის ტიპის რაღაც კონტროლერი თავის რომელიც გააკონტროლებს იმას დავახოთ რაღაც F კონტროლერი
ესე. მე რე არ დაგყავით და შევაწოვოთ ნიუტი ვარტ და ამას კლასებში ვუწერთ აი კონტროლერს და ახლა მოგეთეთ გამოვიყენოთ გრუპინგი. აი ეს არის გრუპი. შეგიძლიათ კიდე ერთი გრუპი დააგდოთ და ესენი რაღაც თქვა მოიცავენ რაღაცა ელემენტებს თავის თავში. ახლა ჩვენ ვავიღოთ лейбли, შეგვიძლია დავაკეთოთ აქ. Group-ში. აი როგორც ხო time group-ში ჩავარტინებული. კიდე შეგვიძლია ავიღოთ რაღაცა лейბლი. დავაკეთოთ. კიდე лейბლი. დავაკეთოთ. და დავუშვათ ამ лейბლს გვინდა უთხრათ, რომ თქვა ზემოდან იყოს ეს лейბლი, ანუ ყველაფრის ზემოთ იყოს ეს лейბლი. ამას გადავიდეთ. აი აქ უთხრათ დავუშვით იყო ცენტრში. ჰორიზონტალურად იყოს ცენტრში, დაუშვათ, მაგრამ ვერ ჯდება ცენტრში, თად ისე როგორც უნდა და ამიტომ ვიტყოდოთ, რომ size to fit-ი მივცეთ მთელი კონტეინერის და ასევე ვიტყოდოთ, რომ იყოს იყოს ეს. აი ამას ესენი კიდე ამის უკან არიან, თქვათ ისე ვერ არიან როგორც მე ვიყავ, თქვათ bottom მივცეთ, ცენტრი მივცეთ, მაგრამ ედებიან და ამათ უთხრათ, რომ შენ იყავი right-ი, შენ იყავი left-ი. და დაუშვათ ეს რომ მივახვდეთ, რომ ეს თავში იყოს და ესენი ქვემოთ იყვნენ. აი ხა ამ გრუპინგებს მე ადგილებს შეუცვლი. და დაუშვათ ეს იმ პირველ გრუპში, ანუ აღარ ეს ქვედები ზემოთ აღარედებიან, გრუპები ერთმანეთისგან გამოყოფილები არიან. და ამიტომ ეს უკვე მაღლა არის, პრობლემა არ აქვს. ესენი დაუშვათ გვერდი გვერდ არიან. კიდე შეგვიძლია დავაკეთოთ რაღაც გრუპი. ამოთ. შეგვიძლია გავაუზარდო რაღაც სიმაღლე ხელით. და რაღაც მაგალითად დავაკეთოთ სლაიდერი. პრობლემა არ არის. აი ეს ჩერი უკვე იგივე იმაზე რაღაც არ მოწონა. გვერდზე გადო და ასე შემდეგ. ეს ჩერი უკვე შეგვიძლია რა ту карет გადავაკეთოთ და სულ მთელიან კონტეინერში გადავაკეთე. აი ეს თი რაღაცებია, ეს left-ი, right-ი, height-ი, როგორ ნახავს fixed-ი თუ ასე შემდეგ და ეს შეიძლება გაუზაროთ ახლა სიმაღლე იზრდება, ცირდება და მოკლედ. აი ეს თი არის ეს პოზიციონირება და ასე შემდეგ. ახლა ეს ზედმეტი რაღაცები. მივაშალოთ. ესეც მივაშალოთ. და აი ყოს მაგალითად ბათენი. ამ ბატონის დაჭერაზე გვინდა რომ აქეთ მე გამოჩდეს. ესე შეგვიძლია ფოლდ მიაბარო ესე next page-ი ზოგადად. რა არ გვინდა დავუშვათ ესე. მას მივცეთ identifier-ი მაგალითად. details identifier-ი მივცეთ და წავიდეთ და გადავაბოთ. ვინ უნდა იცოდეს ამან? ამას რა გავაგებინებ? ზუსტად მაგას ვაპირებთ ახლა, რომ ამ დღეს გავაკეთოთ უნდა დავწეროთ, ხო? ხო, ან თუ არ მივაბით ფუში წინდა თუ არა. და მაგალითად აქ ექშენად შეგვიძლიათ მივაბოთ, როგორც და IOS-ში ვაკეთებდით და ეს თქვათ არის, თქვათ ფუში დავაკვეთ და აქ არის push controller with name და ამას გადავაწოდოთ detail-ს. სახელი რაც იმ სცენას ქვია და დაუშვათ ინფორმაცია რასაც ვატანთ. არ ფშარვატანთ სიტყვას. ანუ მეორე ალტერნატივა არის, რომელიც სასწრებით მუშაარი და პრობლემა შეულიანების რომელიც რომ გააკეთოს ოღონდ აქ არ გვინდა რომ დაიწყოს, აი აქ გვინდა. და გადავიდეთ შემდეგ სცენაზე. გადავიდე შემდეგ სცენაზე, მაგრამ არფერი არ მომხდარა იქით. ამისთვის იდეაში შეგვიძლია რომ კიდე ერთი კონტროლერი დავამატოთ და ეს იყოს მაგალითად F-ი და ეს მაგალითად A კონტროლერი არ არის მნიშვნელობა და ამასაც უთხრათ რომ შენი
კლასი მაკონტროლერები არის ინტერფეის კონტროლერი და აი აქ რომ მოდის უკვე ეს ინფორმაცია აი კონტექსტში რომელიც ან თეიბლების შემთხვევაში განსაზღვროთ რომ ინფორმაცია რო გადაეცემოდა სად მისდიოდა აი აქ კონტექსტში მისდიოდა ეს ინფორმაცია ზუსტად აქაც იგივე არის აი ეს რომ ინფორმაცია სადღაც დაკვირდეთ ნიელს შეგვიძლია ჩავწეროთ მაგათ hello კონტექსტი არის hello და აი აქ ეთ უკვე e კონტროლერში აქ რომ მოსდის ინფორმაცია შეგვიძლია მაინც ვთქვათ რომ თქვა info udris context is string a print l print eleni აღარ არის ფოტოშოპის print eleni აღარ არის printi ხო და ჩვენი პირველი სხვა აი ესე quick launch როგორც აღარ აღარ არის რატომღაც მოკლედ თავის კონფიგურებია და აი hello დაიბეჭდა. გადავიდა აქ, მოვიდა ისევ და ეს უფრო ანუ ხო ხთავთ შეგიძლიათ რომ ხელაკთაც გაატანოთ ინფორმაცია ასე უპრობლემოდ არ არის უფრო table. არ არის უფრო table you contest რომ ეს ინფორმაცია ერთიდან მეორეს გააყოს. კაი, ეხა კიდე ერთი ის რომ ნახოთ ისე აქ რა ხდება ესეთი რაღაცას ნახოთ. ეს არის context for sequence identifier ის კიდე ცალკე თემა და მაგასაც ნახავთ. მაგრამ ანუ ეს context for sequence identifier, ანუ რეალურად ეს context for sequence identifier დაახლოებით იგივე არის ახლა ჩვენეთ. ეს ერთი გვერდიდან მეორე გვერდზე ინფორმაციის გატანება, გამოტანება და ასე შემდეგ. იმის გარდა რომ წეღან აი აქ table view რო გავაკეთეთ. ეს აი ახლა context for sequence identifier სპეციალურად ამისთვის არის context for sequence identifier-ი სპეციალურად რაღაც გვერდზე გადასასვლელად და თუ ამან იცის თავში identifier-ი აქაც იგივე return და რაღაცა შეიძლება დააბოს რაღაც ტექსტი რაღაცა კლასის მოდელი და ასე შემდეგ. ეგრეთ შეიძლება და ეს მე უნდა გამოვიცავთ. ან დახოთ იგივეა რომ perform sequence რო ვაკეთებთ. მარტივი ეგეც საკმაოდ და ეხლა სლაიდზე არის კიდე ერთი რომ შეგვიძლია გავაკეთოთ კონტექსტური მენიუები. რომ ეს ახლა ძალიან ბევრს არ დაუთმოთ, მაგრამ ზოგადად მარტივია საკმაოდ. შეგვიძლია რომ ნებისმიერ გვერდს გავაკეთოთ მენიუ თუ არის ისე აი მენიუ აი ესე ვარდება, ვიზუალურად რაფერი არ ჩანს. არის მენიუ აიტემი. და დავუშვათ ჩავაკოპიროთ რამდენიმე. არის თქვა menu item-ი, რომელიც არის თქვა except-ი. თავისი default ისინი მოყვება, მაგალითად რა, block-ი. კიდე ავიღოთ მაგალითად mute-ი. და მაგალითად ავიღოთ trash. ეხლა ის დავუშვათ. და ეს menu საკმაოდ კაი რაღაცაა. თვითონ როგორ ჩდება ისე საკმაოდ საინტერესოა, იმიტომ რომ force კლიკი ქვია, ეგეთი ახალი ტექნოლოგია, რომელიც გამოუშვა Apple-მა, Apple Watch-თან და თავის ახალ MacBook Pro-სთან ერთად 12 ინჩიანთან, რომელიც იგებს რამდენად აწვევი რაღაცას, ანუ ჩენი დაწოლის იმას ზომავს ძალას, ასე ვთქვათ, და არის force კლიკი, ეგრე ქვია. იმის მიხედვით, თქო როგორ აწვევი, იქცევა სხვადასხვანაირად, რომელსაც ვარაუდობენ, რომ ახალ iPhone-ებთან ერთადაც გამოვა. ანუ ამას რომ დიდი ხანი დავაჭიროთ, წეს თუნა გამოჩენილიყო, მაგრამ არ ჩდება, შეიძლება რამე დავაკელი. თუ არ ვშდები რაღაც აქ ჩასართავი. Deep press. აი, deep press-ი აქვს ჩასართავი. Deep press-ი არის უბრალოდ ის, რაც წაღან გითხარით. ეს ჩაოლებრი press-ი არის და ახლა deep press-ზე უნდა გადაიყვანოთ, რომ აღიქვას, რომ deep press-ია მართლაც. ანუ deep press ვერ აღიქვას, იმიტომ რომ არ აქვს ეს gesture-ი, დაწერა დაჭერა, მაგრამ უნდა გადაიყვანოთ უბრალოდ და ესეთი რაღაც menu ამოჩნდა, რომელიც დაჭერაზე რაღაცა action შეგვიძლია დაიჭირო და რაღაცა უქნა. ესე ახლა თითოეულ კლიკზე ესე შეება, ანუ რაღაცა ეს პატარა კლიკზეც და ესე შეუძლია რაღაცები ცვალოს. მე ჩვეულებრივად დავბრუნდეთ shallow press-ზე. რომელიც უბრალოდ გადასვლა. აი ეს გასაგებია, ხო?
Реалот ეს იყო, რაც შეეხებოდა Apple Watch-ს, კიდე მინდა გაჩვენოთ პატარა. Да, акамде როგორც იყო პირველ ვერსიაში, ანუ რაღაც კომპანიონი სპონჩი, ეგრე კიდე შეიძლება რომ გავაკეთო სხვა iPhone-ის პროექტი რომ კონდეს და iPhone პროექტი გაქვს რეალურად, აი ნახე. აი აქ თუ დააკვირდები. დაიკრაშა. დაიკრაშა პეტა. და ვაკვით ეს ძველი წოდი არ არის ჩე? არა. კოდ ბეტადან გავხსენე. ხო, აი ეს არის. და აი ნახე, აქაც პრობლემები iPhone-ის დისკაკ. storyboard-ით და ანუ არ შეცვლილა რა, უბრალოდ ერთად გიქმნის პროექტს და კოდი ეშვება Apple ეს Watch-ის მხარეს. ხო, მაგრამ ანუ ძველი მოდელი შეიძლება გაქრა ესე იგი რა, როცა ხო, ყველაფერი აი ეს ხარ ეს წერია დოკუმენტაციაში, რომ კოდი და ისინი ყველაფერი ეშვება აქეთ. ესე იგი აქ რომ ნახოთ Apple Watch, მე პროსტა ისიც იყო და ეს დაამატეს რა, უფრო დამოკიდებული აპლიკაციებს. არა, იდეაში ესე ამბობენ, რომ ეხა მარტო იქით ხარ ეს კენტო ყველაფერია. პრერელიზია და აი ეს არის რაღაცა გაიდი, სადაც წერია, რომ in watchOS 2 the extension runs on users Apple Watch instead of the users iPhone as was the case in watchOS 1. აი ეს მოდელი შეიცვალა, რომელიც სლაიდში გქონდა, განცალკევდა და ადრე რო აი ეს watch კიდე extension-ი OS 1-ის დროს იყო iPhone-ის მხარეს, ეხლა აღარ არის აი iPhone-ის მხარეს. უბრალოდ watch-ის app-ს შეუძლია საუბროს თავისივე app-ს, ანუ iPhone-ის app-ს და ასე შემდეგ გაცვლან ინფორმაციები. ეგ არის იდეა. უბრალოდ კოდი და ყველაფერი უკვე არის აქეთ. და ეს საკმაოდ კაი რაღაცაა, ზოგადად guideline-ები არის იმის სხვა როგორ უნდა ზოგადად დოკუმენტაციაც არის და guideline-ებიც არის დიზაინერული კუთხით. როგორი უნდა იყოს და ასე შემდეგ, როგორც ყოველთვის საკონტ დაალაგებული აქვს. პროგრამინგ გაიდი არის, human interface guideline-ები არის, რა როგორ რა რა არის, მაგალითად ეს glance-ები, აი ესეთი თქვა menu-ები, ამის ფერი შეცვლა, UI ელემენტების ჩამონათვალი აქვს ცალკე და თითოეული აქვს განხილვისთვის არის, აი label-ისთვის ცალკე ესე არის, image-ები რა შემთხვევაში კაია რომ გამოიყენო, რაღაც group-ები, აი grouping-ი გავაკეთე შეგვიძლია გააკეთოს ზემოთ time date, ქვემოთ time date, თითოეული ესე group-ი არის, group-ი group-ში არის და ასე შემდეგ, რომ ერთმანეთისგან გააცალკოს ზედა გადაიდოს რაღაცები, არის table-ები, რომელიც საკონტ ფართო გამოყენება აქვს რეალურად ნებისმიერ სახის ინფორმაციის გამოსაჩენად, არის რაღაც ბათენები, switch-ები, რაც ჩვენ slider-ებზე არის კიდე, ანუ რაში გჭირდება და რას ეუბნება შენგან მომხმარებელი აი მაგაზია, map-ი, date-ები და timer-ები და menu-ები ზოგადად გავაკეთეთ და ასე შემდეგ. ძალიან კარგი რესურსია იმისთვის, რომ რაღაცები იცოდეს პროგრამისტმაც. ესე იგი, ახლა მომდი გავხსნათ x. x კოდებია. ეს ტოჩი მაგალითად ხო განახეთ თუ სწორად გადმოვიწერა. ხო, ან სხვა შორის წინა ვერსიაში აწყობილ პროექტს თვითონ რო გახსნით აი ბეტაში რაღაც კონვერტაციას მოხდოთ, თუმცა რეალურად მუშაობს მარტივ შემთხვევაში, ანუ მართლაც გადააკონვერტირა უპრობლემოდ და აკონია მაგაზე ის. აი ეს პატარა თამაში თქვენ ატრებს განხეთ, მარტივ შეგიძლიათ ესეთი რაღაც გაკეთება, რომელიც იმუშავებს მოდელს აგენერირებს
საკუთარ მარტივს. ეს არის მოდელი, რომელიც აკონტროლებს ინფორმაცია ჩაყრილი, რას რა შეესაბამება, ანუ სწორი როგორ არის, ეს და ეს ანუ რეალურად სწორი ისინი არის ერთმანეთთან ასახვები და მე ეს რენდომად იღებს ერთ-ერთს, აი აქედან და აქედან აჯვარებს, ასე ვთქვათ, და ესეთი ინფორმაცია გამოვაქვს და უკეთ მე რაღაც პატარა ლოგიკა, რომელიც ამას ამუშავებს. აი ამ ეს არის სულ კონტროლერი, რომელიც ერთ ინფორმაციას ამუშავებს, მოდელს ხდება ყველაფერი. და ისეთი მარტივი რაღაცები გაკეთება ადვილად შეგიძლიათ. ეხა მე რაღაც ვიზამ არის, რომ იდეაში ჩაწერა დამთვა.